არის აქტივისტი დავით ბაკურაძე. დავით აღამშვიდობისა, შეგიძლია შემოგვიერთდე და უფრო დეტალურად ვისაუბროთ ამ აქტივობის შესახებ. როგორც ვთქვით, ამ აღნიშნულ კონკურსში მონაწილეობა შეეძლოთ კახეთის, აჭარისა და შიდა ქართლის და თბილისის სკოლებს. და საინტერესოა საქართველოს მასშტაბით რამდენმა სკოლამ მიიღო მონაწილეობა ამ კონკურსში და აქედან რამდენი იყო აჭარიდან. მოგესალმებით, პირველ რიგში მიესალმებით თქვენს მაყურებლებს. როგორც მოგეხსენებათ, აღნიშნულ კონკურს ახორციელებდა სენი USAID-ის ფინანსური მხარდაჭერით. ეს ყველაფერი ტარდებოდა ნარჩენების მართვის ტექნოლოგიები რეგიონებში ფაზა მეორის პროგრამის ფარგლებში და ამ პროგრამის სამიზნე რეგიონები ზოგადად არის აჭარა, შიდა ქართლი, კახეთი და ქალაქი თბილისი. შესაბამისად, ამ 4 რეგიონის რეგიონში არსებულ სკოლებში შეეძლოთ დარეგისტრირებულიყვნენ აღნიშნულ კონკურსში და მიიღოთ მონაწილეობა. შესაბამისად, დარეგისტრირდა საქართველოს მასშტაბით 200-მდე სკოლა, აქედან აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაში დარეგისტრირებული იყო დაახლოებით 40-მდე სკოლა. და სკოლიდან თქვენ იყავით მონაწილე ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, და საინტერესოა თქვენ პირადად რომელი მუნიციპალიტეტის სკოლებში იმყოფებოდით? მინდა აღნიშნო, რომ აჭარაში აბსოლუტურად ყველა მუნიციპალიტეტში გამოიძებნა ესეთი სკოლა, რომელმაც სრული გამოთქვა მიიღო მონაწილეობა კონკურსში. მე თვითონ ვიყავი 2 დღის განმავლობაში, ვიყავი სემოაჭარაში, ვიყავი შუახევში და ვიყავი ქედის მუნიციპალიტეტში. კერძოდ ეს იყო შუახევის მუნიციპალიტეტში სოფელი ხაბულაშვილები და სოფელი დღვანი, ხოლო ქედის მუნიციპალიტეტში ვიყავი 4 სოფლის სკოლაში, თქვათ ეს იყო ახოწონიერისი, ვაიო და კიდე ვიყო სოფელ მერისი საჯარო სკოლა. დიახ, დავით, საინტერესოა ასევე ისიც, რომ შენ იყავი არაერთ ადგილას, არაერთ სკოლაში, ჯამში, რამდენი ახალი შეგროვება მოხერხდა და პროცესიც რო დაგვიხასიათოთ, უშუალოდ მოსწავლეები რას ფიქრობდნენ ამის შესახებ, რამდენად ხალისინად აგროვდნენ ახალს და რას იმსახურება ეს მიზანი ზოგადად? დიახ, მოგახსენებთ, ზოგადად ეს პროცესი ახლაც მიმდინარეობს. 4 რეგიონი არის და შიდა ქართლმა უკვე დაასრულა დაახლოებით 15-მდე ტონა მაკულატურა შეაგროვა, რაც ძალიან კარგი მაჩვენებელია. აჭარის შემთხვევაში არ დასრულებულა, ვინაიდან ხვალ კიდევ ქობულეთში მივდივართ და ქობულეთში უნდა ავწონოთ, მაგრამ წინასწარი მონაცემებით დაახლოებით 16600 კილოგრამი არის მთლიანად შეგროვებული, რაც ძალიან კარგი მაჩვენებელია, ძალიან კარგი ციფრია. უკვე თბილისში დაიწყება შემდეგი კვირიდან სკოლებში მისვლა და აწონვა, ხოლო უკვე კახეთში საჯარსთან ერთად ამ დროის განმავლობაში მიმდინარეობს. ვაჯობეთ, 16 ტონა შიდაქართს ვაჯობეთ, 25 სკოლა იყო შიდაქართში აჭანა, ამ შემთხვევაში აჯობა. და რაც შეეხება უშუალოდ პროცესს, ჩვენ როდესაც მივდიოდით სკოლაში, აუცილებლად იქ ბავშვები ზოგადად ძალიან მოტივირებული არიან, აიმე კონკურსი თუ გამოცხადდება, იმიტომ რომ ზოგადად ნაკლებია ეს ესეთი კონკურსები და რა თქმა უნდა ყველას უნდა მასში მიიღოს მონაწილეობა, რა თქმა უნდა გაიმარჯოს. რაც შეეხება უშუალოდ გამარჯვებულებს, საკმაოდ კარგი პრიზი არის გამარჯვებულებისათვის, არის ასეთი ბულაჩაურში მწვანე ცენტრი და გამარჯვებული, პირველი გამარჯვებული 5 სკოლა მიდის მწვანე ცენტრში. თითოეულ სკოლას ყავდა თავისი გუნდი, მინდა აღვნიშნო, 5 წევრისგან შედგებოდა ეს გუნდი და მასწავლებელი პედაგოგი იყო მათი ხელმძღვანელი და გამარჯვების შემთხვევაში პირველ 5 ადგილზე გასული სკოლები ბულაჩაურის მწვანე ცენტრში წავიდნენ, სადაც 3 დღის განმავლობაში ჩაუტარდებათ სხვადასხვა საგანმანათლებლო და შემეცნებითი ღონისძიებები. ძალიან კარგი мотиваცია, ასე ვთქვათ, რომ მიიღოთ მონაწილეობა. საინტერესოა გამარჯვებულები როდის გამოვლინდება? გამარჯვებულები გამოვლინდება დაახლოებით თვის ბოლოს, ან შეიძლება თებერვლის დასაწყისში, ხოლო რაც შეეხება ბანაკს, ისინი საუბრობთ თებერვალ-მარტის განმავლობაში წავიდნენ ბანაკში. აგრეთვე აღსანიშნავია ისიც, რომ პირველ სამეულზე გასული სკოლები ფასიანის საჯგუფებიდან დაჯილდოვდება. შესაბამისად, საკმაოდ დიდი мотиваცია ჰქონდათ სკოლის მოსწავლეებს, რომ რაც შეიძლება დიდი რაოდენობით მაკულატურა შეეგროვებინა. დიახ, დავით, მინდა შეჯამებისკენ წავიყვანო საუბარი. ზოგადად ნარჩენების შეგროვება რომ ძალიან კარგია და ევროპაშიც ამაზე დანიხია და თამაც საუბრობენ, ამ ნარჩენების მართვასთან დაკავშირებით თუ იგეგმება კონკრეტულად ცენის მხრიდან რაიმე ტიპის ღონისძიებების და აქტივობების ჩატარება აჭარაში და ასევე მთლიან საქართველოშიც? პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ზოგადად ეს აქტივობები პირველ რიგში ემსახურება გარემოს დაცვითი ცნობიერების დონის ამაღლებას. ძალიან ბევრმა ვთქვა, არეცის იმის შესახებ, რომ ქახლდი გონია ჩვეულებრივი ნაგავი, მაგრამ ჩვენ სწორედ ჩვენი მიზანი ის იყო, რომ მოსწავლეებში თავიდანვე სკოლის ასაკშივე გვეთქვა მათთვის, რომ გაღალდის, ზოგადად ეს არის რესურსი, რომელიც გადამუშავდება, რეციკლირდება და მისგან შემდეგ მიიღება ახალი ნივთი, რომელიც აგრეთვე ჩაიშვება გამოყენებაში. რაც შეეხება საომავლო
ღონისძიებებს, მე მინდა ვთქვა, რომ აქტიურად მიმდინარეობს სხვადასხვა ტიპის ღონისძიების ჩატარება. ერთ-ერთი თვითონ მე ვარ ჩართული, კერძოდ დეკემბერში, თვითონ სტუდენტები წავდით ბულაჩაურის მწვანე ცენტრში, სადაც ჩაგვიტარდა ტრენინგები ნარჩენების მართვის ტექნოლოგიებსა და თანამედროვე მიდგომების შესახებ. ვთქვათ, ჩაგვიტარდა იქ ტრენინგები პრეზენტაციის მომზადების შესახებ, აუდიტორიასთან კომუნიკაციის შესახებ და ჩვენ შემდეგ შევადგენთ უკვე ჩვენი პრეზენტაციები, რომლებსაც წარმოადგენთ აჭარის სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში, ქალაქის სკოლებშიც და აგრეთვე სოფლის სკოლებშიც და უკვე მივალთ იმ სკოლებში და უკვე მივაწვეთ ინფორმაციას ნარჩენების მართვის შესაძლებლობა. და დაახლოებით რამდენი სკოლა იქნება ჩართული და რამდენი სკოლაში მოხდება ტრენინგების ჩატარება? ანუ დაახლოებით ვიყავით ჩვენ აჭარის რეგიონიდან 15-მდე სტუდენტები ვიყავით, შემდეგ ეს სტუდენტები დავიყავით სამუშაო ჯგუფებად, 2-3 სტუდენტი თითო ჯგუფ შედიოდა 2-3 სტუდენტი და გეგმავთ, რომ თითოეულმა სამუშაო ჯგუფმა დაახლოებით 10-მდე სკოლა ავითვისოთ. რა თქმა უნდა, ერთი თვის ინტერვალში იქნება ეს და ძალიან კარგი იქნება, თუ მომავალშიც გაგრძელდება აღნიშნული ასე ვთქვათ პროექტი ღონისძიება. ნამდვილად მნიშვნელოვანი გარემოს დაცვითი საკითხებია, რაც ნებისმიერი ქვეყნისთვის ერთ-ერთი დიდი გამოწვევაა, ასე ვთქვათ პლანეტისთვის გარემოს დაცვა და ყველა ქვეყანა აქტიურად უნდა იყოს სხვადასხვა მიმართულებით ჩართული. ეხლა ასევე აღსანიშნავია ისიც, რომ არაერთი პრობლემა აქვს ამ მიმართულებით, ბათუმის ნაკრძალის, რომელიც შესაძლებელია ჩვენ არაერთხელ ვისაუბრია ჩვენი გადაცემის შესახებ და იმედი გვაქვს, რომ ეს პრობლემა სხვა დანარჩენ პრობლემასთან ერთად მოგვარდება. ჩვენი სტუმარი იყო დავით ბაკურაძე. მადლობა დავით. აქტივისტი, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხერხე გამონაკლებ და იყავი ჩვენი სტუმარი.